გორის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით ტელეოპერატორი ლაშა ჯიოშვილი Facebook-ზე გამოქვეყნებული სტატუსის გამო 3000 ლარით დაჯარიმდა. საქმე ეხება ვიდეო მასალას, რომელიც ლაშა ჯიოშვილმა Facebook-ზე გამოაქვეყნა, სადაც ჩანს, რომ ავტომობილის მძღოლმა მოძრაობის წესები დაარღვია. შემდეგ კი აქციის მონაწილეებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ჯიოშვილის თქმით, ამ დარღვევის ფაქტს პატრული რეაგირების გარეშე შეხვდა. მისივე თქმით, ამის გამო პოლიციურ სისტემას როგორც უსამართლო უწყებას შეაგინა. ვიდეო მასალა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ნახეს და ლაშა ჯიოშვილის მიმართ სამართალდარღვევის ოქმი შეადგინეს. საფუძვლად პოლიციელის შეურაცხყოფა მიუთითეს. აი მე ხო სამართალდამხვევი ვარ. მე ვარ სამართალდამხვევი, მაგრამ თქვენ ხართ სრულმოწმეები. მოიტყუე, რომ ვიღაცა ორმა გოგომ დაგინახეს. ეხლა იცინეთ. მაგრამ მოვა მე მაგ სიცილის დრო და ვინ გაიცინებს, მე განახეთ. აი ეგრე გატარებთ ქალაქში. თუ გონია რომ გადიჭუმდებით, თუ გონია რომ იგივეს არ დავწერ, შედი ჩემი Facebook-დან ნახე, იგივეს დავწერ და იგივეს გეტყვი. მე ვთქვი და ვიმეორებ, რომ არ ვაპირებ ჩემი აზრების გამოხატვის შეზღუდვას ვიღაცა სრულმოწმეების გამო. ეს ადამიანი საპატრულო პოლიცია სამწუხაროდ იქცა ფოტოგრაფებად, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ესენი არიან სამარცხვინო ადამიანები, ესენი ამ ქალაქში ვერ ივლიან თავისუფლად, უბრალოდ ყველგან შევახსენებ ვინ არიან, მე მათ ყველგან ვეტყვი და წეღანაც გამოსვლის დროს ვუთხარი, რომ მე თუ სამართალდამრღვევი ვარ, თვითონ ჩაიდინეს სისხლის სამართლის დანაშაული, არაერთხელ როდესაც სრულჩვენება მისცეს, რომ თურმე მე ეს ყველაფერი როდესაც Facebook-ზე ავტვირთე, იმის აღიარებაც არ უნდათ, რომ ჩემ Facebook-ზე პირდაპირ გაგებით ზძინავთ, როდის რას დავწერ, როდის რას ვიტყვი და რა ვიდეოს გამოვაქვეყნებ, ამის აღიარება არ უნდათ და მოიტყუა, როდესაც თქვა, რომ თურმე ეს ყველაფერი გაიგო, ვიღაცა ორი გოგოსგან, როდესაც კითხვა დაუსვი მე წინა სასამართლოზე, რომ მე Facebook-ზე არ მიწერია ჩემი სახელი და გვარი და თუ კი ამ გოგოებისგან გაიგო, როგორ მიპოვა მე Facebook-ზე და არა თურმე როგორც მიწერია ლაშა ჯიო აი ესე დამასახელეს ამ გოგოებმა, ვიღაც გოგოებმა. სასამართლოს ხდომა თითქმის კომენტარის გარეშე დატოვა ლევან რუსიშვილმა, პოლიციელმა, რომელმაც სამართალდარღვევის ოქმი შეადგინა. ბატონო, სტატუსებს დაასდევთ ახლა სტატუსებს ამბობთ. არაფერ სტატუსებს არ დავდეთ ხალხო რა ჩაიდინე. სიტყვისა და აზრის გამოხატვის თავისუფლება. აღარ არის ამ ქვეყანაში. შეასრულეთ რეჟიმის ბრძანება და კმაყოფილი მიდიხართ? ლაშა ჯიოშვილს შინაგან საქმეთა სამინისტრო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლის მეორე ნაწილის დარღვევას ედავებოდა, რაც პოლიციელის სიტყვიერ შეურაცხყოფას გულისხმობს. განჩინების ჩაბარების შემდეგ ჯიოშვილი გადაწყვეტილებას სააპელაციოში გაასაჩივრებს.